Kinosa da teatris msakhiobi, legendaruli kakhi kavsadze sazogadoebam Rustavelis teatridan ukanasknel gzaze tashi dgaatsila. Misi samokhalako panashvidi soret im scenaze gaimarta, sadats is sitsotskhlis bolomde saqvarel sakmes aketebda. Ulasatvis saqvarelma msakhiobma 50 tselze meti am teatris scenaze gaatara. Kakhi kavsadzis khsonisadmi patevis misagebat, megobrebi, kolegebi da misi shemokhmedebis gulshematqivrebi sheigribnen. Isai martat sakhalkho ადამიან სახალხო კაცი რომელიც დააკვდა მთელ საქართველოს ძალიან მკიმრეულია ძალიან მიჭირს პროცემის გარეშე ალბათ წარმოუდგენელია იმიტომ რომ ის არის ჩვენთან არის ყველგან არის არ ვიცი ადამიანი რომელსაც არ უყვარდა ბატონი კახი და ეს არის იშვიათი ბედნიერება და მე თვლი რომ ძალიან ბედნიერი ადამიანი იყო ძალიან წარმატებული მსახიობი ეს იყო პიროვნება რომელსაც სიხარული მოქონდა ყველასთვის. ეს არის ძირითადი. ასეთი ადამიანი იყო, ასეთი პიროვნება იყო. ეს იგივე ყველაფერი გადმოვიდა, როგორც თეატრში, ისე კინოში. Საერთო იყო მწუხარებაც და ემოციაც, რომელთაც სამოქალაქო პანაშვიძე პოლიტიკოსები მივიდნენ. კახი კავსაძის ოჯახსა და ახლობლებს სამძიმარი გამოუცხადეს ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლებმა, რომლებმაც ქართული თეატრისა და კინოს დიდ დანაკლისზე ისაუბრეს. კახი კავსაძის ხსოვნის პატევის მისაგებად მეუღლესთან ერთად მივიდა ბიძინა ივანიშვილიც. მინდა მეუსამძიმრო ოჯახს, ახლობლებს, მთელ საქართველოს მართლაც ლეგენდარული ადამიანი, ლეგენდარული მსახიობი დაკარგა ჩვენმა ქვეყანამ, ჩვენმა საზოგადოებამ. დარწმუნებული ვარ, რომ მის შემოქმედება ჩვენს გვერდით, ჩვენ საზოგადოებაში კიდევ დიდი ხნის განმავლობაში განაგრძობს არსებობას. ჩვენ დღეს დავკვდება ადამიანმა, რომელიც არის საუკუნის მოვლენა, რომელმაც შექმნა მთელი ეპოქა და დიდი დანაკლისი იქნება, როგორც სრულიად საქართველოსთვის, ისე რა თქმა უნდა თითოეული ჩვენთაგანის. უამრავი დაუვიწყარი სახის შემოქმედს ემშვიდობება საქართველო. Ეს ძალიან დიდ ხანს დარჩება. თითოეული ის პორტრეტი, რომელიც მისი დიდი პალიტრიდან ყველას გვახსოვს, რა თქმა უნდა, დიდ ხანს ექნება აღბეჭდილი და დამარხული ჩვენს გულებში. ცხოვრება ეს არის თეატრი სიყვარულისა. კახი კავსაძე საქართველოს დამსახურებული არტისტი იყო. მინიჭებული აქვს არაერთი პრემია. იყო რუსთაველისა და მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი. 2008 წელს კი რუსთაველის თეატრის კახი კავსაძის სახელობის ვარსკვლავიც გაიხსნა. ვერ ვფიქრებდი. ნამდვილად ვერ ვფიქრებდი თუ აი ესეთ რაღაცას მოვესწრებოდი. ნამდვილად ვერ ვფიქრებდი. რუსთაველის თეატრის წინ საკუთარი ვარსკვლავი ისევე დაუჯერებლად ეჩვენებოდა, როგორც ათეული წლის წინ ამ თეატრის სცენაზე თამაში. ამ ცხოვრებამთან ის სიცოცხლე აი ამ ადგილას რუსთაველის თეატრის სცენაზე გავატარე. მთელი სიცოცხლე. მისი მთელი ცხოვრება სცენას უკავშირდებოდა. 1959 წლიდან რუსთაველის სახელობის აკადემიური თეატრის მსახიობი იყო. 60 წლის მანძილზე არაერთი დასამახსოვრებელი სახე შექმნა. სცენამდე იყო კინო. მისი დებიუტი კინოში 50-იან წლებში შედგა. 70-ზე მეტ მხატვრულ, დოკუმენტურ და მოკლემეტრაჟიან ფილმშია გადაღებული. კახი კავსაძე იყო მსახიობი, რომელსაც ერთნაირად უბადლოდ შეეძლო დრამატული და კომედიური როლის შესრულება. ადამიანი, რომელმაც სახალხო სიყვარული და აღიარება სიცოცხლეშივე მოიპოვა. იმ სიცოცხლეში, რომელშიც ყოველთვის ერთი მთავარი შეკითხვა აწუხებდა. ნეტავი იქ თეატრი არის. ახლა სწორედ იქ, იმ ზეციურ თეატრში წავიდა, ლეგენდარული ეპოქა დასრულდა. მისი სახით ქართულ თეატრსა და კინოს კიდევ ერთი დიდი არტისტი დააკლდა. კახი კავსაძე 86 წლის ასაკში გარდაიცვალა. მსახიობი საბურთალოს სასაფლაოზე მეუღლის ბელა მირიანაშვილის გვერდით დაკრძალეს.